მოქმედებს და უარესი რაღაცები მოქმედებს კიდევ. რატომ მოხდა ასე, როგორ ფიქრობთ? ხო, პირველ რიგში მინდა რაღაც გითხრათ, რომ მთელი დღეა მინდოდა მეთქვა, რომ ფრიდონ ინჯი არის იდიოტი. ანუ სულელი არის, მართა შეურაცხადი არის, წარმოდგენა არ აქვს რას ამბობს და რას აკეთებს, ამიტომ ჩემი თხოვნა რომ მაკაცისგან არაფერი არ გეწინოთ, მართათ აიკიდეთ, არ არის კარგად. მარტის გამოსვლაში. ხო. ანუ მარტის გამოსვლაში შეიძლება ეგ არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ეს ხმიან დღეს ადამიანებს თავს, რადგან მათ გაუჩნდათ შიში. პირველად საზოგადოება მოუგო მათი გადაფუქტებული რუსული კანონი აალოკინა და მას შემდეგ არიან შიში და ცდილობენ რომ რაღაცნაირად გაანალიზონ და რაც გაანალიზეს იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით ყველაფერი გააკეთონ იმისთვის რომ ასეთი რამ აღარ მოხდეს. ანუ ვინ იყო მარტის გამოების დროს წამყვანი ზალ? ესენი იყვნენ ახალგაზრდები, საზოგადოების ის ჯგუფი, რომელშიც ყველაზე მცირე მხარ დაჭერა, რადგან პროპაგანდა ძალიან ცუდად მუშაობს ახალგაზრდებზე და ასევე ის ჯგუფი, რომელიც არჩევნებზე არ დადის. ამიტომ თუ ოპოზიცია მოახერხებს იმას, რომ ახალგაზრდები არჩევნებზე მიიყვანოს ქართული ოცნების საქმეს დამთავრებული, თუ ოპოზიცია მოახერხებს იმას, რომ ისევ ეს ადამიანები მოაბილიზოს პარლამენტთან ქართული ოცნების საქმეს დამთავრებული, იმიტომ რომ თუ მარტის მოვლენები განმეორდება, უბრალოდ შანსი აღარ დარჩება ამ ხელისუფლებას. მაგრამ ავარი რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა იყო? რატომ გამოვიდა ისე, რომ ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ახასიათებთ ვერ შებზელით ასეთი რამის გაკეთება და უცებ მარტში ცოტა ხნის წინ უცებ გამოგვიდა. თავარი არის ის, რომ მათმა პროპაგანდამ არ იმუშავა და ჩვენ ყველას ჰქონდა ერთი მესიჯი. ყველა მომბოდით ერთი და იგივე სიტყვებით, ერთი და იგივე შინაარს და პენეტრაცია ჰქონდა 100%. და პასუხი ვერ დაგვიგნოს, როცა ჩვენ ყველა პოლიტიკოსები, ახალგაზრდები, შოუ-ბიზნეს წარმომადგენლები, სპორტსმენები, ხუჩა ყვარაცხელებს კი დაპოსტა, რომ არ არის რუსულ კანონს და ამ დროს მათი პასუხი იყო, რომ ნუ კი რუსულ კანონს რა, ვერაფერი ვერ დაგვიპირისპირეს და შესაბამისად ჩვენი აზრი მივიდა ყველამდე. დღეს რა ხდება? დღეს ისევ ამოქოქეს პროპაგანდა. ეხლა უნდათ რომ თან ვიღაცები დააშენონ და სხვათა შორის მიშაზე და ზურაზე თავდან სხვა ის კი არ არის რომ მიშა და ზურა შეაშენონ, ისე რომ ვიღაც ადამიანი რომ უყურეს ხდება რომ ეხლა ამ კაცს თუ ესეთი რაღაცა უხმის, წარმოიდგინე მე რას მიზამე რომ წინა აღდევა გაუწიო. მთავარი ეს არის თან მათ აქვთ მა ახალგაზრდებთან მისას თავისი უმორით ზურას, ნუ ლევამერძენიშვილსაც აქვს მათ და ნუ საბოლჯამში უნდათ რომ საზოგადოების აი ამ ნაწილზე იმოქმედონ და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ ისევ რაღაცნაირად ერთიანი მესიჯი წავიდეთ. მე მესმის რომ მაგალითად ეხლა ამ მაგიდასთან ვინც ხედავთ უამრავი განსხვავება გვაქვს ერთმანეთში, მაგრამ ის რომ პროპაგანდას უნდა ვებრძოლოთ და ღარიბაშვილის ნათქვამ ტყუილებზე ჩვენი პასუხი სიმართლე ერთია, ამაში ვარ დარწმუნებული. თუ ამას მოახერხებთ, რომ ერთიანად დაუპირისპირდეთ, ვიქნებით გამარჯვებულები და აი ეს მარტის ღამეების მოვლენები აღარც დაგჭირდება არჩევნებს, როგორც არჩევნებს.